Panogram to Metzler's Rasaz, Chunimus Manasa, Veshagizlet Radio Snobze, Femotmos, the Tramedi. Kahetisel Sticky Zona, Tramedi, Ulysidan Zusta, 32,000, Kahachik, Laudat, Borilias, Horrible, Sahlebis, out on Bilog Zabidasak, Armida Munagotabi. Mosavali Romans, 32 in and the Stickyas Gada or Chamger at Trianet Ganat Gurda. Zlermatumam set on the Karma, Gansakutrabit Lago de Hista Gurjani, Soplebi Dazarala. Mosaklobis Natal Maromasatum Tarobis, a Gandapi, a Bulcompensatiam, Drom, the Army Uria, Sticky Zona, Shichas, President. Შეხვედრა ვერ შეძლო. 15 წუთიან გასაუბრებაზე ხალხთან მისული სააკაშვილის გადაღების უფლება დღეს არც მეცხრე არხის ჟურნალისტებს მისცეს. Ძლიერი წვიმის შედეგად კახეთში საავტომობილო გზები, საცხოვრებელი სახლები, სარდაფები და საკარმიდამო ნაკვეთები დაიდბორა. Კარმა სახლებს სახურავები გადახადა. Მოგლეჯილია მრავალწლოვანი ხეები, დამტრეულია მანქანები, დაწყვეტილია ელექტროგადამცემი ხაზები. Სტიქიამ ყველაზე მეტად გურჯაანისა და ლაგოდეხის რაიონის მოსახლეობა დააზარალა. Ესენი თაუგწერელი რაღაცა მოხდა რა. ახა და კორპუს ხლიანად ესახურავები, დაგვეცა მანქანაზე ზეთ, შიგნით მოუყვებით, ბავშვები იყვნენ, თრიანად ოჯახი ვიყავით. Და რა ვიცი, აი ბეჯზე ვარ გადარჩენილები, რა პატარ-პატარა ტრავმები მიიღეს ოჯახის წევრებმა. გადახადა მთელი სახლები, მთელი ფანჯები, კარებები შემოლეწა, შემოაგრიას უხელი, თუ აკავებდი და ვერ ვიკავებდი კიდე. ისე წვიმდა ოთახებში როგორც გარეთ. Ძლიერი წვიმისა და სეტყვის შედეგად განადგურდა მოსავალიც. ლაგოდეხის მოსახლეობა ამბობს, რომ ისაც 19 ივლისის სტიქიას გადაურჩა, ამჯერად მთლიანად განადგურებულია. Arapere agarare, agarapere. Ati zariyele. Mi pirvel mat shokona da mera davtasat kide samayu qanqda akhla ki kanad gulda suna. Iki shedega dazianda satskhorebeli sakhlebis kedlebits mati didi natsili tlianat chamoishala. Saertot kanad gulda qola. Khavloba tu kide ar vitsi ra mis davgmareba da გამოიმეტებს კიდე რომ ეს წელი მაინც გაგვატარიონ და ეს ზამთარი მაინც გაგვატარიონ. Კიდე მადლობელები ვიქნებ. Იქის შედეგად დაზარალებულ სოფლებში ღამით პრემიერ-მინისტრი დღეს კი საქართველოს პრეზიდენტი ჩავიდა. თუმცა სააკაშვილისა და ადგილობრივების შეხვედრა სოფლის მოედანზე მხოლოდ 15 წუთს გაგრძელდა. დაზარალებულთა დიდმა ნაწილმა პრეზიდენტთან გასაუბრება ვერ მოახერხა. Მინდოდა მოსვლა, მაგრამ ვერ მოასწარი. Და მე მინდოდა ის თქმაი, რომ ჩემი სახლი გადახადა. ერთი წამი. ერთი წამი. ვერა გიგზალავ, კაცო, ეგრე არ არის. ერთი წამი. რომ უნდა გავაშვა. ძალიან ხო პროვოკაციაზე რომ მიდიხარ, დაუკავშირე. არანაირი პროვოკაცია. ეს სამსახურს დაუკავშირდი და გაქცემენ კაცო. გადაბზანდით გზიდან და დარეკეთ საძაგნელო. შეხვედრა დახურული აღმოჩნდა მედიის წარმომადგენლებისთვის, მათ შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აკრედიტებული ჟურნალისტებისთვისაც.